დაბოლოს ბიზნეს-სიახლე ქართული ლუდის კომპანიამ, რომელსაც ზედაზენის სახელით იცნობთ, თავისი ახალი პროდუქტი, ენერგეტიკული სასმელი ვაილდერი, ყაზახეთში გადატვირთა და მალე ბალტიისპირეთშიც აპირებს ექსპორტს. ვაილდერი ბაზარზე ცოტა ხნის წინ გამოვიდა და როგორც ვიცი ქართველ მომხმარებელს ძალიან მოეწონა. ამ პროდუქტს კარგი გემონური თვისებები აქვს, რაც საერთაშორისო ბაზარზე რეალიზაციის პოტენციალს აწვდის. გემრიელი ქართული წყლისა და შესაბამისი ნივთიერებების კომბინაცია იმის გარანტიას იძლევა, რომ ახალი ქართული ენერგეტიკული სასმელი საერთაშორისო ბაზარზეც დიდ აღიარებას მოიპოვებს.